მართლმადებელი ეკლესია ფერისცვალების დღესასწაულს აღნიშნავს ტაძრებში დილიდან წირვა აღევლინა. სამებაში ღვთისმსახურება პატრიარქის თანამოსაყდრემ მეუფე შიომ აღასრულა. ფერისცვალება 12 უდიდეს დღესასწაულთა შორისაა. წმინდა სახარების მიხედვით ამ დღეს თაბორის მთაზე იესო ქრისტემ სამი მოწაფის პეტრეს, იაკობისა და იოანეს წინაშე ფერიცვალა და თავისი ღვთაებრივი დიდებულება აჩვენა. ფერისცვალების დღესასწაულზე ტაძრებში ყურძენი და ხილი იკურთხება. მარიამობის მარხვის გამო ეს დღე თევზით ხსნილია. გულოცავთ ევანდელ დღეს, სრულიად საქართველოს ყველა ადამიანს. ეს დღე არის ადამიანის შინაგანი ფერისცვალების დღე და მე ვუსურებ ყველა ადამიანს, რომ მასში მოეხდინოს ცვლილება, ცუდი შეცვლილი იყოს კარგისკენ და ზოგადად ყველას და ყველაფერს ფერი ეცვალოს სიკეთისკენ. გულოცავს სრულიად საქრისტიანოს და არა მხოლოდ საქრისტიანოს, არამედ მთელ საქართველოს, როგორც იესო შეიმოსა. სპეტაკი თეთრი და გაფრწყინდა იმ დღეს თაბორის მთაზე, ასე ეცვალოს ფერი ჩვენს ქვეყანას და თითოეული ქართველი სახეზე სწორედ ისეთი სპეტაკი სითეთრე და სილაღე და სინათლე გვეხილოს და გვენახოს ძალიან ბევრი გაღიმებული სახე. ფერისცვალების დღესასწაული ერთ-ერთი გამორჩეული დღესასწაულია ქრისტიანულ დღესასწაულებს შორის და ეს არის დღესასწაული სულიერი განახლების, სულიერი ცვლილების, ბოროტებიდან, ასე თქვა, სიკეთისაკე ცვლილების დღესასწაული და მე მინდა უსრო ყველა ადამიანს, ყველა ქრისტიანს, რომ ყოფილიყოს ეს დღესასწაული ყოველი ჩვენი ცხოვრების ყოველი დღე სიკეთისაკე შეცვლის და ეს არის ნამდვილი დღესასწაული სულიერი სიხარული. მე მინდა ეს დღე მიულოცო სულიერ საქრისტიანოს, ჩვენს პატრიარქს და ყველა ქრისტიან ადამიანს.